თემური ხარ? თემური არ აპირებს ხო მუსიკას? ალაჰმა უწყის მაგის გზა და კვალი. არა, სასაცილო რა. კარგით რა, პროფესორო, ეგ გინდ ყოფილა გინდა რა. ისე ხო არ გადაიფიქრეთ? არა. კარგით რა, პროფესორო, უტოპიური იდეაა. თან უთქვენ და ჩვენ როგორ უნდა გავაკეთოთ? ხომ მოგეცით მშობლების კოორდინატები, დარეკეთ? ხაოთ რა. გამარჯობა ბატონო პროფესორო. ვა, როგორი რა? დააგვიგე. დიდი ამბავი, ნახევარი საათი. რა ხდება აბა იმ ექსპერიმენტზე? არ მიაქციო ყველაფერი. ხო და პროფესორო, ვამბობდი რომ იქნებ გადაიფიქროთ. ექსპერიმენტს რაზე ვატარებთ, გამახსენეთ რა? შენ კიდე დაბოლილი ხარ? ერთი კვირაა მაგაზე ვლაპარაკობ. არ ხარ ვეწევი რა. აკრძალეს ამბაცი. არ ვატარებთ არაფერს. არ ატარებთ და ქულები არ იქნებათ. თემურ, ბოლო ჯერ გიხსენებ. მოკლედ მიდიხართ. აუ გოგო, მოდი სთორი დავდოთ რა. კაი იდეაა. ეს ის ახალი ვიდეო ნახე? აუ კი, შენ გუშინვე კულის თამაშს უყურე ხო? აუ კი, რა თამაში იყო? ო მართლა. აუ ესენი კიდე სელფებს იღებენ? აუ მოაკეტინე რა. აუ შეტრიალდი რა გინდა ვა? სთორებს ძებ და შენი ფეხბურთის ხმა ხელს გვიშლის. როგორი წაიღე? მიხედეთ რა თქვენ საქმეს. რა ნახე და ფეხბურთში 22 დაბლი ერთმანეთზე. თქვენ რა ნახეთ ამ სთორებში? სთორს ძებთ და 22 დებილი გილაიქებთ. 22 არა, 24 და დებილებიც არ ვინც არიან. ილაიქებთ ნორმალურები არ იქნებიან. თექლა, ტელეფონი დადე და ყურადღება მოგვაქციე. თექლა, თექლა, მშია თექლა. თექლა მწყურია. თექლა. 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 ორ წყობილა გვინდა. თექლა. თექლა. თექლა, მუცელი მტკივადქო. თექლა. იცოდე დედას დაურეკავ და ვეტყვი რომ ტელეფონს არ დებ. როგორ დაურეკავ თუ ტელეფონი ხომ არ გვაქვს? თექლა, მუცელი მტკივადქო. თექლა, მშია თექლა. რა ვქნათ? მოდი ტელეფონი წავართვათ. კაი. მოგვეცი ტელეფონი რა. აუ გამანებე თავი რა. ტელეფონი მომეცი. აუ გამანებე თავი, კვლავ მოგცემ და დამანებე. ტელეფონი მოგვეცი. აუ შენ ყველას მოგცემ და დამანებე თავი. არ გვინდა. აუ მე მეტი დამჩენ რა. აია. მომეცი. თუ გინდა რომ თავი დაგანებოთ, წყალიც მოგვეცი. აი იღე. ტელეფონი არა, სულ ცოტა ხარ. დედას ფიცავარ, აღრაზვას გავაწონებ, ჩემ ძმებს არასდროს. სულ ეგრე ამბობ ხალხო ლუკა შენ. დედას ფიცავარ, მამას ფიცავარ, ავტობუსის მძღოლს ფიცავარ და ნატალიას დედას ფიცავარ, აღარადროს გავაწონებ, ჩემ ძმებს არასდროს. ვაშა აღარ გაგვაბრაზ. მოდი ჩვენ გავასვაროთ ლუკა. მოკლედ ყოჩაღ რა თქვენს გაძლებას. მე ერთი მყავს და ნატალიის ტელეფონი თუ არ მივეცი ვერ ვაჩერებ. შემშალეს ჭკუიდან აღარ შემიძლია. ეს ტიპები ამოვიდნენ ყელში რა. არ შეიძლება ასე. ამოვიდნენ ეს ტიპები ყელში რა. ეხა ნახე ამას რა ვქნე. აუ ბიჭო მათამაშეთ რა, რა ვერ მოვ. მეორე პულკაა ბიჭო, ვერ უყურებ, მოიცა გვაცადე თამაში. დაიწერეთ ე აბა ეხა წყდება ბევრი რამე ვის შეხვდება ბიჭო, კოკაკოლა. მე მინდა ოთხი დავიწერ მე ოთხს რა. მე სავსე ჩამოვალ, კაი. ორი უნდა შევსებას, არ დაიწერო. კარგი, მაშინ მე ორს ვიტყვი. ბიჭო, მე მიხიშტავ შე დეგენერატო შენ, აი ვაფშე დამანებე ბიჭო, შენ საქმეს მიხედე რაც ბლატაობა. შენ თვითონ არ იცი ჩააბარებ პაკო-პაკოლებს შენ. მე დაგანევებ თავს, ბავშვი ნახე რა ბლატავებული. გავუგლეჯავ თავს და იცი ჩავ. გაჩერდი რა გამიტრაკეთ თქვენ საქმე საერთოდ. თავს ეხლა გაჩერდი. კაროჩე, ბიჭო, წამაგე. ნენემ ნახე რა სთორი და რა ქნა აი დაულა. რა დროს ნენეა რა. ჩახვალ და ნენეს იქ ბიჭო, მე ნენესაც ვუდებ საფრთხეს. აუ ეხლა ფოტოს უფლება მაინც მომეცი რომ ნახო მაგებინებს შენს გამო გავდივართ იმაზე ვიხიშტები და მომინდო მაგ ჩააბარებ მეთქი. ბიჭო, კაი, ნუ ტირი ხარ, მე გიყიდი მაგ კოკაკოლებს, მოიცადე ორი წამი. შენ ნაყიდი კოკაკოლა რომ დომო და არ ვითამაშებოდი. აუ მანა ნიკო მას რა კაი ფოტო დადო ე მაინც ჩაუღულო. მე ნახე? შეხედე. ო ბიჭო, კაი ფოტო. ამოხვედით ყელში რა. აი, გავაგრძელეთ თამაში. აუ, რამდენი ლაიქი გვექნება წარმოიდგინეთ. აუ გოგოებო, ნიკუშამ უკვე ნახა ჩემი პოსტი და დამილაიქა. ჩემმაც ნახა და მეც დამილაიქა გოგო. გოგო ისინი თან თამაშობენ და თან ჩვენ გვიყურებენ. კაი, რაში გადარდებთ პროსტა ეგ ღლაპები. ჩვენ ხელები არიან რა ღლაპები. ხო. და ლევანი საყვარელია, რას ერჩით? საყვარელი არა ის მაიმუნს გავს. აი ჩემი ნიკუშა არის საყვარელი მთლიანად. შენ და ნიკუშა. ის პუტკუნა რა საყვარელი და მორცხვია, რო ვერც გვიყურებს. განგზადეთ, არ ვიღებ. შენ არ გადაეღო, ხო იცი ვერ იღებ. აუ დროზე ქენით რა, გოგოებმა დადეს უკვე. ხო, აი დავალაიქე, მოდიან. არ იცი შენ რა, ფილტვს ვერ ადებ, რამდენჯერ დააფუჭეს თოვლი. შენ ხო იცი რა? მე რო გადავიღო? შენ ხო რას ამბობ, ფოკუსს ვერ ასწორებ. შენ მართლა ვერ ასწორებ, ყველაფერს გააფუჭებ. უყურე ახლა ამას. კარგით ეხლა მოდით გადავიღოთ, გადავიღოთ. მგონი კაია, ხო? კი, აი ზავა. კი, დადე. უკაცრავად. როგორ ხარ? ღვინო რომ არ დაგელია, არა? არასდროს არსად არ დადიხარ და რაღა დღეს მოხვედი. გააფუჭებ ყველაფერს. ისე რომ გააფუჭეს კარგი იქნება. დაგვრელდება მერე ჩვენ. ჩვენ კიდე რამას დავაგროვებთ? და გადავურჩევით ამ უაზრო ექსპერიმენტს. ჩვენი რო ჩაგვეტარებინა ხო ჯობია. ისე მეც აქა ვარ და მესმის რასაც ვლაპარაკობთ. დიდი რომ არ მთავრობს. იდეა მართლაც მომწონს. მეც მაწუხებს ეგ პრობლემა, თან ამდენ ფულს ვიხდი სწავლაში. ექსპერიმენტი გაამართლებს. რა ვიცი. კარგით რა, დეიდა თამარ. ამ კლოუნს ვანდო ჩემი შვილი? პროფესორს ხო იცნობთ? საიმედო ადამიანია. კარგი. მომიყევით კიდევ ამ ექსპერიმენტის შესახებ. მოკლედ? თუ ღმერთი გწამს, შენ არა რა. მოკლედ, ქალბატონო თამარ, ექსპერიმენტი მდგომარეობს შემდეგში. ამ სკოლის ბავშვებს ყველას წავიყვანთ ერთად. აუ დამჭრეს. იქ რა დავასვი? ის შეგრება. ითვა, ცოტას და მოვიგებთ. აუ და ვერ ხედა რომ ვთამაშობ და საქმე რა გვაქვს? აუ ეს ხო ვერ მოვიშლით რა. აუ გადი რა რა დროს ტარანტინო იყო რა. აჰა, დაგველაიქა იმ კრეტინმა ეგ მინდოდა მე ახლა? აი ვერ გავიგე პროსტა აი რა გინდა ყველასგან, რას ერჩი ეს მაინც საყვარელია. თან ერთი ლაიქით მეტი უკვე საქმეა. 100 ლაიქი გვაქვს 5 წუთში. ლუკას გარეშე გვაკლია ხო ლაიქები? კარგი გოგო რა საიჭერით ამ ბიჭებზე. აუ შენ კიდე ხო რა, ნუ ბუზღუნებ ყველაფერზე. მანე ნიკო უთხარი გეხვეწები რამე აღარ შემიძლია. გოგოებმა გადაიღეს იქ უკვე როგორც იქნა ფოტოები და დადეს კიდევ 20 და მოდი დაულაიქოთ. მიწერე ხო, ამდენ ჩხუბს ისევ ჯობია ასე დადონ ხოლმე სთორეები. გოგო ისე არაა ცუდი ფოტოები, უსწავლიათ გადაღება. ხო. აჰა, უკვე 50 ლაიქი აუ ხო, მარიამმა მომწერა უკვე რა მაგარი სთორიაო. ხო ვიძახი მე უნდა გადამეღო ერთი. აუ რო ჩალთ რა მაგარ სელფიებს გადავიღებ. აბა. აუ ძალიან მაგრა გავერთავით. მეთქი. რა კარგი ვქენით ახალი აიფონები რომ ვიყიდეთ. აბა. სწრაფია და მერე რა პროგრამები აქვს? ხო, ანუ სამაცადი ძალიან მაგარია, უკვე დავტესტე. ყველაფერი იდეალური აქვს და ისე როგორი ხარისხის ფოტოებს იღებს? იდეალურად იღებს, სხვა არაფერი ჭირდება. კი, მაგრა იღებს, მაგრამ ეს ხედები რო არ მომწონს? აუ ხო, თან ალპების მერე ეს რა ხედებია. აუ ისე რა მაგარი იყო ალპები, სიგრილე იყო თან ლამაზი ადგილები. მაგის მერე არ მომწონს აქაურობა. მართლა რა, რა უნდა ვაკეთოთ ახლა? რა იმას აუცილებლად მოვიფიქრებთ, ამიტომ ვართ ასეთი ჭკვიანები. ისე ყველაზე მეტად საკითხებიდან რა გაგიჭირდათ? ფიზიკა, რაღაც ახლები იყო, ხო? თან ცოტა რთული იყო. ფიზიკა მართლა რთული იყო, მაგრამ სხვები ძალიან მარტივი. ჩვენი დონისთვის ხო საერთოდ. თან მე რამდენჯერ გავდიოდით? ხო, მაგიტომაც სულ ჩვენ ვიღებთ და ახალი ტელეფონებიც. ისე ახალ სხვა გმეცადინე, რას ფიქრობ? მგზავრობისას ცოტა მიჭირს. მეც თან ცოტა დასვენება აშკარად დავიმსახურეთ. კი ეგრეა. საღამოს რომ გამაცადინა? ხო, საღამოს ჯობია. თან გვეკუთვნის დასვენება. კი, ეგრე ჯობია. ჯერ რასაც ვუყურებ, რა დასვენება გამოგვივა არ ვიცი ალპების მერე, მაგრამ რამეს მოვიფიქრებთ. აუ, არ შეგვჭამეს ამ ახალი აიფონები? ახალი ტელეფონები გავიგეთ. ჩვენ ძალიან ჭკვიანები ვართ და აიფონები მოვიგეთ, რაც მაგრები ვართ ჩვენ ვართ. თან ყველა ზემოდან უყურებენ, არა და Facebook-ზე მაგათმაც სულ რაღაც 5 ლაიქი აქვს. ეგ იმიტომ რომ ერთმანეთს ულაიქებენ. აბა სხვები ვერ იტანეთ, ბიჭები ხო საერთოდ. ვა, სელფავიკებმა ახალი პოსტი დადეს. ვა, მართლა მოიცა ვნახო. ნუ ახლა ეგენი გადაპრაჯულები იქნებიან. დაბერილი ტუჩებით. და დაიწყებ, აბა მე რამდენი ლაიქი მაქვს, როგორ მოსწონს ხალხს? ნენას ლევანი მოსწონს. მართლა? ხო, მე ჩავამჩნიე, თვალები სულ მაგათკენ გაურბით. თუ პირიქით, ნენეს მოსწონს ლევანი. ლევანი რა მოსაწონია, გორილაზე ოდნავ ლამაზია. ოდნავაც ან არის ან არა. საერთოდ რას გვანან ეგენი? მაგაშიც რო არ გაგვიმართლა, ჯოკერი, ჯოკერი. ჯოკრის მეტი არაფერი იციან. ეგ ჯოკერიც ან იციან ან არა. ლაივში ვერაფერს ლაპარაკობენ და ის წესი დიდი გული აქვს. რომ იწერო პასუხს არ გაგცემენ რა დიდი გული. ზუსტად. ადრე უნდა დაგვეცნო ესენი ერთმანეთისთვის. კარგია, ამოვისუნთქე ცოტა. გამოვიდა ბატონო პროფესორო პაო. აბა საჭირს. გენერატია დათვრა იქ ვიღაც მშობელი. მამის ყველაფერი გავაფუჭა. ვითომ გეწყინებოდათ რა. ხუთი ჭიქა ღვინო, სამი ვისკი და ოთხი ბოთლი რუდი დავრე. რა ესე მთვალი. სულ კლოუნი ეძახა ქალბატონმა თამარმა. ქალბატონი ვინ? ხო, ამ დეგენერატის გამო კინაღამ გადამავიწყდა. ბავშვების მშობლების უფროს თუ რაღაც ეგეთს. სკოლის მშობელთა საბჭოთა თავმჯდომარე ქალბატონი თამარა. აბა თუ გაჩერდება. მოკლედ თანახმაა, მყავს საკვლავი ჯგუფი. ყოჩაღ ბავშვებო. ესე იგი შეგძლებიათ. ჩემს მომხიბვლელობას წინ ვერ აღუდგა. აბა თუ გაჩერდები ბუკოვსკი. ვინ ბუკოვსკი? ფეხბურთელი? ვერ გაიგებ შენ მაგას. თუ მართლა ყველაფერი წარმატებით ჩაივლის, დაგვიფინანსებთ? ეს ყველაფერი თუ კარგად ჩაივლის, თქვენი ექსპერიმენტის ნებასაც მოგცემთ. ფინანსებსაც გამოგიყოფთ. აუ რა მაგარია ბატონო პროფესორო, ძალიან დიდი მადლობა. ვა, ლუდის გულიც გაიჩიტა. გეყოს. მაშ ასე ვიწყებთ. კიდევ ერთხელ ექსპერიმენტის არსი მდგომარეობს. აუ რა გავერთებ? აუ მე იმიხოსი მეშინია. რა გეშინია ერთ კარგს მოვდებ. წამოვალ ცემოდ. აუ რას მოვცხებ? ბიჭო, სანამ მოვალთ ერთი ფოტო არ მივცეთ? დაპაი, მართლა მაგარი იდეა. აქ წამო. მიდი ერთ ტარანტინო მოიყვანე რა. ტარანტინო რაღად გვინდა? მიდი რო მიდი ბიჭო რო გეუბნები. ბიჭო, თქვენ რა გაატრაკეთ საქმე, რას ქვია, ამდენი ხანია დავდივარ იქით-აქ. წადი დროზე მოიყვანე. ბიჭო, რას ბლატაობ, წადი რა თუ მოყავს და მოიყვანე. წადი მოიყვანე დროზე რა და ტელეფონები მისავ. რა მოხდა? ნახე ამ დეგენერატმა ანლაიქი მოგვცა. აუ ამე მაგრამ თუ წადი დღეს? ეს ვინაა? მოდი შური ვიძიათ. კაი იდეა, მაგრამ როგორ? აუ არ ვიცი. მე ვიცი. აი ეს როლანდ რომ მოდი, ხო იცი? აი რო ვერავიდეს რაღაცა. ჩვენ მეორე რო მესის ფოტო დავადოთ და ვუთხრათ რომ მესი რონალდოს ჯობია. ხო. მოდი უყურე. ესე დავპოსტე. ეს რა ქენით თქვენ დებილები? რა ვქენით? ახლა ხომ მიხვდი როგორი ანლაიქი? კაია როლანდო? როლანდო კი არა რონალდო, ეგეც რო არ შენ დებილს. ვიცი მშვენივრად. შენნაირი დებილები არ ვართ. არა გოგოების საქმე ფეხბურთი რა, წამო რა. მაგ საქციელს რომ იცოდეთ, მაგრა განა. გული გაგვიშუქდა. შენ მეშინდა. შენ მეშინდა კი არა, გვაწებე ჯერ მერე ნახე. წამო ბიჭო რა. აუ, კაი რა, რა ფოტოების გადაღება გინდათ? ტელეფონი მიჯდება. ავიდეთ მალე, ბოლო-ბოლო ნიკუშასთან მაქვს დასარეკი, ხო? დაგეტენა მერე გზაში. რა დაგეტენა, ვერ ნახე როგორი ფაუერბანკი იყო? მალე რა ვნახოთ რამდენი ლაიქია ახასურატზე. აუ, კარგით რა, იქნება კარგი ფოტო გამოვიდეს, გადავიღოთ რა. ვაიმე, მომინდომეს გოგოებმა აქ ფლექსაობა. მომწონს ეგ სიტყვა, ფლექსაობა. გაფლექსავებთ ახლა მალე რა. რა მჭკვიანები ვითიქცევით? რა დიდ გულზე არიან. ამათ დამიგებეთ. ზედაც არ უყურებენ. ბოღმიანები. არ შეგვჭამეს თავიანთი ახალი ტელეფონებით? აუ, კარგით ხო, ავიდეთ ოთახში რა, ცოტა ხანი წამოვწვევი და ინსტაგრამსაც ვნახავ. აუ, ალპების მერე არ მომწონს აქაურობა რა. სამაგეროდ ისინი რა დღეში არიან? მეტი ტვინი არ აქვს და სხვა რა ქნან? ხომ არ დედიკოობის ფულით სხვას დროს გაქაჩავენ ეგენი? სახლობის მეტი არაფერი იციან და როგორ უნდა გაქაჩონ? თავში ტვინის მაგივრად ტელეფონები უდავთ. ჩვენთან შედარებით გამოქვაბულის ტელეფონები აქვთ. ხო, მაგრამ ანუ მაგათი ტელეფონების სელფებისთვის ან გაქაჩავს ან არა. მაგათი სელფებისთვის ალბათ გაქაჩავს. Facebook-ზე რომ შედიან ალბათ უჭედავთ. თან ეგეც დედიკოების ფულით ნაყიდი. აბა მაგათ ფული საიდან ექნებათ? სამაგიეროდ ლაიქები ხომ აქვთ? რავი, აქვთ რო მაგათ ლაიქებზე მეტი IQ ჩემს კატას აქვს. აუ, ორი ქულას ჩემ კეჭვში ვარ. მალე დავხუროთ რა, სანამ ტარანტინო მოსულა. მოგეშინიე ბავშვებო, ტარანტინო დიდ ბიჭებს ყავთ დაჭერილი. იქნებ მაგრა გარაცვალონ. გავიგეთ, რომ ჭკვიანები არიან, ამიტომ ყველას უნდა დასცინონ ხოლმე? ისე საფალკები კი არიან დასაცინები. და ისინები არიან აბა რა? ეხლაც რა უაზრობაზე ჩხუბობენ? ამ მათმა ტვინი წაიღეს ამ ნიკუშად, იმედ არ არსებობს საერთოდ? კი, არსებობს, მინახავს. კი, მაგრამ ერთად რომ არა აქვთ სურათი? ბიჭია რა, ლუკაზე ოდნავ სიმპათიური. სანამ ჩემი თვალით არ ვნახავ, იქამდე ვერ დავიჯერებ. ფოტოშოპია ალბათ. ესენი კიდე ტელეფონს ამარიაჟებენ. აუ, ნეტას სულ არ მოეგოთ აქ ტურნირი რა. ალპებზე ვიყავი და აქაურობა არ მოგვწონს. ვაფშე ეგ ალპები ნახე ეს წმინდანა ტელეფონად თავი რო არ ამოვუყვიათ. აუ, ესე სელფავიკებს და გენიოსებს კი ჩხუბს კი ვუყურებდი. ხო. მოვა მაგ დრო მალეც. იმედია. ბიჭო, ითამაშეთ რა ვაგებთ? შია ვა. შია და რო წავაგებ დარჩები ეგრე. რა იცი რო წავაგებ? რა ვიცი, ერთ ხოლში კარგად გიჭირავს და მეორეთი ისვრი. მოდი რა ჭამო და მერე ვითამაშოთ. შანსი არ გვაქვს, მოგვედა ასე კოტლეტით და კარტოფილით მოგებით. გაგრებული და ტარანტინოს დავიმატებ. ხო და ეგრე. როდის ვჭამოთ კი მაგრამ? რა მოვიგებთ მერე? მოდი საჭმელში მარილს ჩავუყრი და შენ ჭიქა აიღე, ვნახოთ რეაქცია. კარგი. ოღონდ სწრაფად ვქნათ, რომ ვერ გაიგოს. 3 2 1. ქაღალდები აიღე. სად არის ჩემი ჭიქა? წეღან აქიდო. რაღაც ვერ გაიგებს საყვარელო. აბა რა ხდება ტიკტოკებში? ჯერ ერთი ტიკტოკებში კი არა ტიკტოკში. და მეორე წუთი სად არის ჩემი ჭიქა? ტელეფონში ნახე. ცოტა ხანში მე თან სეირს გაჩერებ. აუ, ეგრე გადავედით შემდეგ ტურში. აგური ბამბინი. რაო? ვა, ინგლისური იცი? ე, საიდან? იტალიურად გილოსა ვაფებო თვი. მაგარია. დავიჯნოთ არა? ხვალ ახალი ტური რო დავხუროთ. კი. დედა, დედა, რუკამ ფეხი შემარტყა. დედას პიცა ვარ, მე არ ყოფილვარ. ტყუილების ისწავლე? არ გცხვენია? მე მართლა არ ყოფილვარ. დედა, მათე სად არის? მათე, სად მიიპარები? თომა შენ ჩაარტყი? დედას პიცა ვარ, მამას პიცა ვარ,. ჩემ ძმებს ვპიცავარ, ავტობუსის ძღოლს ვპიცავარ, ნიტას დედას ვპიცავარ, აღარცა ვარტყამ თომას ფეხს. ვაჭირს ამ ტელეფონს. აუ, რა თამაში იყო რა? შენც გამოირთო? კი. აუ. რა გააკეთეთ ეს? ამ როლდოს გამო ასე ძალიან გამიწვდის რომ ეს გააკეთეთ? აუ გადი რა ისაც ნერვები გვაქვს დაწყვეტილი. ნერვები დაწყვეტილი კი არა, ჩქარა გაგვიკეთე. შენ ხო კარგად გაქვს ტელეფონი. გადი გოგო აქედან ტელეფონები გაგვიფუჭდა. და იცი თქვენც გაიფუჭდა? თქვენც გაფუჭდა? ჩვენ გვეგონა თქვენ გაგვიფუჭეთ. არა, ფეხბურთს უყურებდი და ჩამიშხამდა ყველაფერი. ხო ნახე რო არ ირთვება არა? ნახე რა ხმებია ეს ის წამონახე. აუ ადექით ეხა ორივე. ნუ რა გინდა რა? ტელეფონი რომელმა გააფუჭეთ? თავი დაგვანებე, ჩვენ არ დაგვიფუჭებია. დიდიც არ დაგვიტარე. ფაქტია რომ გაფუჭებულია და ეხა რომელიღაცამ არ დაგვიფუჭებია, ვერ გაიგე? კაი ერთი რა. სულ ეჭველი თქვენ გააფუჭეთ. ჩვენ რა შუაში ვარ ჩემ ტელეფონთან. თითიც არ გვიხლია ჩვენ. აუ დედას დაურეკავ ეხა. ხო არა? და დედას როგორ დაურეკავ? ტელეფონი ხო გაგიფუჭდა. აუ რა ცოტა გვაკლდა? აუ ორი ქილი და ვიგებდით. 15 კაცი მომკალია რა და. შენი ბრალია რა? ჩემი ბრალი რა არის? შენი ზანდი. არა შენ. აუ რა 1000 ლარს ვიგებდით? რა კარგად გავაკეთებდი ტელეფონს. ტურნირების სათამაშოდ მათ არას დაგვხატავ და. რა ხმებია? არ ვიცი. ეს დეგენერატი კიდე სვამს. შენ ზარდად ვერ გვხვდები რატო ხარ აქ, ხო? კი, ექსპერიმენტს ვატარებთ სოციო-ფსიქოლოგიაში, კვლევის მიზანია. კაი, გაჩუმდე, იწყება რა. რა იწყება? ორი ნული მეორე ტაიმი და ლივერპული იგებს. რა ლივერპული, ბიჭო, ექსპერიმენტს ვატარებთ. რა ექსპერიმენტს? ბიჭო, შენ დებილი ხარ? აა, მივხვდი. ხო, მაგრამ აქ რა გინდათ? მარტო შენი ფანჯრიდან ჩანს ეზო და უნდა დავაკვირდეთ. რას უნდა დააკვირდით? ლივერპულს? გადიդ თქვენს ოთახში დაგებთ, ტელევიზორი კარგავთ? აუ აზრი არ აქვს რა. Aguero. Nakamba. Over to the left. Crossed into the middle. აუ ბლյად მენა რა დროს ტელეფონების გამორთვა იქნებოდა ბიჭო, იმენა უნდა მიმეწერა თბილისში ყველასთვის ვაფშე იმენა და ეხლა გამიფუჭა ტელეფონი. აუ ბიჭო, ეგ კი არა ლუდზე მაინც გვეთამაშა რა, გადავაგორებთ მაინც ტელეფონი. ჩემი ანიმაც რანაირად მივწერო ბიჭო, ზუსტად წეღან დამამატა ნენა კლოუსაპში. მაინც არ ირთვება. აუ არა და ჯოკერში მქონდა აბაროტი ასაღები. რა აბაროტი ქონდა ასაღები, რა აბაროტი, წეღან მიმხიშტავდი ბიჭო, შენი კოკაკოლა მე უმაქვს. აუ დავაი რა შენ. დავაი კი არა, დავაი კი არა. აა შენი მაქსიმუმი აბრად კაა. აბა რა? კაი ბიჭო, გაჩერდი ერთი, ნუ წაიგე. კი ნუ გაატრაკე რა. დაწყნარდი ბიჭო აუ ტელეფონები. ბიჭო, მისაწერი მქონდა ეხლა. რა დავჭედავ, რა პონტია რა. კაი მისმინე, მე გავალ გოგოებს დაველაპარაკებ რა. ბაჭკი, მანამდე გაიქიცე ადმინისტრაციაში ნახე ვინმე ან ვიღაცა იპოვეთ ჯერ. აუ. აუ, რა გვეშველება ეხა? ნიკუშასთან მქონდა დასარეკი აუცილებლად. აუ, ბოლო სელფის დადება ვერ მოვასწარი რა. რამდენი ლაქია გვიგროვდებოდა უკვე? მე ღადაობ, პროსტა ხუთი დღე ტელეფონის გარეშე რა გამაძლებინებს, გავკიჟდები პროსტა. ხუთი დღე კი არა, ერთი დღეც ვერ გავძლებ ტელეფონის გარეშე. აუ, რა კარგი ვიდეოები გადავიღე არადა. ეხლა რა ვქნათ? რა მოვიფიქროთ? იქნებ ადმინისტრატორთან წავიდეთ. აუ, მგონი ბაჩუკი გაუშვეს. წავა ლევანის. აუ, ლევანი თორე ეხა მაგანაც არ იცოდეს რამე. აი, ჩემი ნიკუშა აქ რო იყოს პროსტა. არ ვიცი რა. აუ, რა კაი ბიჭმა დამილაიქას თორი. ესაა ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო? ერთ საათზე მეტი ტელეფონი არც არ მქონდა გაჩული. ესაა კოშმარი, დასვენება კი არა, ამდენი ფული რაში გადავყარეთ? უე ჭველი იმათინა ჩალჩალია. გენიოსების. ეგენი ხო ძალიან ჭკვიანები არიან. აუ, პროსტა აზრზე თუ ხართ, ტიპებმა რა იკადრეს საერთოდ? უეჭველი იმათ გაკეთებულია თავის ახალი აიფონებით. აი, თუ მაგათი გაკეთებულია, პროსტა არ ვიცი რას ვუზავ. კაი გოგო, წავალ მე. გამომყვებით ვინმე? ო, მაგათთან ლაპარაკს მირჩევნია უტელეფონოდ ვიყოთ. მე პას, ვერ გამოგყვები. კაი ხო, მეც წამოვალ. თქვენც გაგეთიშათ ხო? ხო, ჩვენც გაგვეთიშა და მერე ბაჩუკი გავაგზავნე ადმინისტრაციაში, რომ მეთქი იქნებ რამე გაარკვიო თქო რა, არ ვიცი. აუ, რო ვიაზრებო, ხუთი დღე შეიძლება ტელეფონის გარეშე ვიყო, ვგიჟდები. ხო, რა, აღარ ვიცი უკვე რა უნდა გავაკეთო. მე მოდის ის ნახე რა სახე აქვს, ალბათ ვაფშე ვერაფერი ვერ გაიჩნია. ჩემ. რა? არავინ არის საერთოდ. ვინ არა, ვინ არა, ვერავინ ვერ ნახე? ჩემ ეს აი გენიოსების ნაჩალიჩად იქნება რაღაც. ხო იცი რა ტიპებიც არიან? მაგათზე მეც ვიფიქრე სხვათა შორის, იმიტომ რომ არავინთან არ მეგობრობენ და არავისთან არ კონტაქტი არ აქვთ საერთოდ. რა ვიცი, პროსტა რა ნერვები მიშლება. რაღა ვეღარც მე ვეღარ გავიგე უკვე. აუ, წამო ბაჩუკის ვკითხოთ. აუ. აა რა ქენი? საერთოდ ვერავინ ვერ ვიპოვეთ. აუ, გვეკაიფებიან. აუ, მოეჭველი მათოსნების ბრალია გაკეთე, აი ზუსტად ვიცი რომ აი ეგენი გააკეთებენ ეგენი რა შუაში არის. აი ჭკუის კოლოფების რო დადიან და ის რა არ ვიცი რა. მოიცა. ბიჭო, ის მაგათ ხო ახალი ტელეფონები აქვს და რაღაცა და ვაფშე არაა გამორიცხული, ვაფშე არაა გამორიცხული, ბაზარი არა, მაგათი ნაჩალიჩარი იქნება ეს. მაგათი გაკეთებულია ჩემი. მე მაგათი დიდი ალბათობით მაგათი იქნება. აუ, მაგ დროს ჩვენს ვერ ვჯდებდი. ვერ მოასწარი? ვერა. კაი რა, რა დროს ეგაა, შეხედეთ საფავიკები რა გამწარებულები არიან. ჩვენც რო გამწარებულები ვართ. ისე რა ვეღარც გამოიკრანჯენ. აუ, მინდა რა ტელეფონი. ისე მართლა რა გამწარებულები არიან. ხო, წარმოიდგინეთ სელფებს რო ვეღარ გადაიღებენ. გაგიჟდებიან. რო დამბლოკეს და ვეღარ ვნახულობ, კი არიან ღირსები. მერე ყველაფერი რასაც ვლაპარაკობთ კი არ უნდა დაწერო ხოლმე. მართლა ყველაფერი კი არ უნდა დაწერო, დაფიქრდი ხოლმე. ისე გოგოებო, გენიოსების ნაჩალიჩარი ხო? ხო, მაგათი გაკეთებული იქნება. ხო, თან ახალი აიფონები აქვთ და არ გაუჭირდებოდათ. წავალ და ვანახებ მაგათ, ვინ გამომყვებით? მე მერა. მე ვერა. აუ, მე არ შემიძლია. კაი, მე წამოვალ. წამო. ბოლო მოდელი აიფონები და 150-ზე მაღალი IQ გვაქვს. ტელეფონებს რომ მოვრთოვთ? გოგო, ტელეფონებს ვინც შივის ელემენტარული ადმინისტრაცია ვერ გვიპოვია. აუ, რამდენი საქმე გვაქვს არადა? აუ, ახლა რა დროს ეგ იყო? რამეს როგორ ვიმოფიქრებთ, კაი რა, შანსი არა. რამეს აუცილებლად მოვიფიქრებთ. ეს ლენჩები რატომ მოდიან? თქვენი ნაჩალიჩარია რა ეს ყველაფერი. ხო თქვენ გათიშათ ეს ტელეფონი. ე, გორილა რა გაღრიალებს? თქვენ თუ არ გააკეთებდით, ვინ გააკეთა? აბა თავისით არ გაითიშებოდა ყველას ტელეფონი ერთდროულად. არავინ არ თქვენ არ გევასებათ და არავისთან თქვენ არ მეგობრობთ. არც გოგოებთან და არც ბიჭებთან. თქვენ არ გვევასებით კი, მაგრამ ჩვენი აიფონები გვევასება. როზე ჩართეთ ტელეფონები, თქვენ ძალით გენიოსებო. გამოდი ნუ დაანებეთ. ვა, ეს ბარბის თოჯინა ნახეთ? ლაპარაკი შეძლებია თურმე. ბარბს განახებ შე იდიოტო. ეს ნახე რა, რა ამბიციებია. ამ ორ ბარბს ლაპარაკი შეძლებია. ბარბის განახებ გოგო, დროზე ჩართეთ ტელეფონები თორე. თორე ინსტაგრამზე იწოწონებ? ეს ვითო ინფლუები ნახეთ რა. თორე გული არ გაგვიხეთქო იდიოტკა. აი ანუ ერთ წამი წყნარად. თქვენი გაკეთებული ეს ყველაფერი არაა, ხო, როგორც ამბობთ? არა, მაკაკა, არა. რა თქვი? მაკაკას არა და თქვენ უფრო გავხართ. ეს რა ილაპარაკე და მადლობა თქვი რომ გოგო ხარ შეუცდელი. აიღე და შეამოწმე. მომეცი აბა ერთი შენი ტელეფონი. კლიკინებ მართლა. ამართლაც მართლა გამორთულია. აბა რას გეუბნებოდით მაკაკა? დავიგერეთ კი, აბა. მაკაკას თქვენ უფრო გავხართ რა. მაკაკაზე მეტ ტვინი ასაგრილად ხმას მოიღებთ. ჰა, ვაჩე გაარკვიე აბა რამე. რა უნდა გამერკვია, ლევან ამათის გამორთულია ფაქტია, რაღაცა ხდება. ეჭი. ვა, გორილა და მაკაკა? პუტვინოები. გული გაგვისკდა. გული გაგისკდათ კი არა, ამდენი ხანია გაცლით. ტელეფონები დაგვიბრუნეთ დროზე, თორე? თორე ყველას ყველაფერს ვეტყვით, რაც თქვენზე ვიცით. ოჰო, სანტა-ბარბარა გული გაღვისკდა. სანტა-ბარბარა კი არა, ხვალ ტელეფონები დაიდოს, თუ არა და თქვენი თავები დაიდება. თავს როდებ, ნახერხიც რო არ გიყრია. კაი გოგოა, მათ ნახერხიც არ ეყრებათ თავში. მერე ტირილი გვიანი იქნება, იცოდეთ. ჩვენ ჩვენი გითხარი, დანარჩენი თქვენ იცით. პაკა, პაკა. ნახეთ რა სახეები აქვთ. აუ რას გავერთობით? მოდი ახლა არ ვიხმაუროთ და მერე ვნახავთ, შრუმად გადავიღოთ. აუ ტარანტინო არ ვაწვალე? აუ ტარანტინო გავაწვალოთ რა. რა გამოგვეკიდა? აუ ტარანტინო თან მე არ მომდევ და მიდი რა, გთხოვ რა. გთხოვ. არა ბავშვებო, არა. გადავიღოთ შრუმად, მერე რო დავამონტაჟებთ და ფილმი გვექნება, მაგ სახეებზე უფრო გამწარდებიან და უფრო მაგრა გამოგვეკიდებიან. აუ ეს ისეთი მოწყენილია, მის წვალებითაც ვეღარ ვერთოვები. მარტო ეს, გადახედე, ყველა მასეა. ეს დიდები ხო კაი უტვინოები, მაგრამ ჩვენ ხელები რაღაცამ გააგიჟათ. რა ვქნათ? მაგარი იდეა მაქვს, წამომყევი. რა ცხვირები ჩამოუშვით? გადი რა. მისმინეთ, მაგარი გასართობი მოვიფიქრე. მოიცა რა. რა გასართობი? ეს რა არის? რა არის? აი ეს ადმინისტრატორს მოვყარე, სასტუმროს ყველა კარებს იცვლის. რა ტელეფონები ამით მოვივლით მთელ სასტუმროს და შოკოლადებს შევჯამთ. კოკაკოლებსაც დავლევ. რამეს ვითამაშებთ? ფეხბურთს ვითამაშებთ. ჰა, აბა მომყვებით? კი! კიდევ ოთხი ბავშვი ვიცი. და ტარანტინო? იანო ტარანტინო. რაო? ოღონდ ტარანტინო არაო. როგორ გაიგე? Merhaba çocuklar, büyük bir problemimiz var. Hacker saldırısı olduğu için telefonlarınız çalışmıyor. ვაფშე Telefonlarınızı tekrar çalıştırmak istiyorsanız bir oyun oynamanız gerekiyor. E, C, რა უნდა? თურქული არავინ არ იცი? თურქული გენიოსი. ლაპარაკობ. რა ეს მოდი აღარ მიხარ. გენიოსებმაც არის, გენიოსებმა თავი რო რაღაცა გონიათ, თურქული მაინც არ იცით არავინ. Şu anda hiçbirinizin telefonu çalışmıyor. გაგებაშია მე ვაფშე რა. ოჰო, დავჭირდით. ახლა გთხოვენ. ეს გიждები ესეთ მომენტებზე. შეხედეთ რა საყვარელი. Tekrardan telefonlarınızı çalıştırmak istiyorsanız bir oyun oynamanız gerekiyor ve bu oyunun sonunda kazanacağınız şifrelerle tekrar telefonlarınız aktif olacak. Oyunumuz yarım saat sürecek. Yarım saatin sonunda ჰაკერები დაგვესხნენ თავსო. ყველა ტელეფონი, მათ შორის ჩვენი ახალი აიფონები, გაითიშა ამ თავდასხმის შედეგად. ამის გამოსასწორებლად რაღაც თამაშებიაო. აი არ რომელი ორი წლის ბავშვები შეიძლება? Telefonlarınızı geri çalıştırmak istiyorsanız bir oyun oynamanız gerekiyor. Bu oyun 30 dakika sürüyor. 30 dakikanın sonunda kazananlar şifre alıyor ve telefonlarınızı tekrar kullanabiliyorsunuz. Sizlere birer tane harita vereceğiz. Bu harita üzerinden oyununuzu tamamlayacaksınız. ტელეფონები საერთოდ არ თამაშებზე დაგვიტოვა რუკა. რუკას რომ ავიღებთ 30 წუთის შემდეგ უნდა გავნაწილდეთ ოთხ ჯგუფად. სულ არის ოთხი გასაღები. რომ ვტოვით ამ ოთხი გასაღები. მაცადეთ თქვა! აინტერესებს. რა კაი, კაი, გააგზავნე. ამ გასაღებებს აქვს გადამცემი. რომ ვიპოვით, უნდა გადავცეთ, რომ ვიპოვეთ. მერე უნდა შევაერთოთ მთავარ კომპიუტერს და გაიხსნება ტელეფონები. თუ ვერ მოვასწარით, მაშინ მთელი დასვენების განმავლობაში არ გვექნება ტელეფონები. კაი, მოიცა, დაამთავრებინა. ეგაა. აუ, ტელეფონები გვინდა. ასე არ გამოვა. ტურნირის გარეშე როგორ, აბა? იმათ არ მივიდეთ დავთხოვოთ. ვინებთან? იმ თურქ ბიძიასთან? თურქული რო არ ვიცით? არა, დებილებო. გენიოსებთან მივიდეთ. ისინი ხო ჭკვიანები არიან. მივიდეთ და ვთხოვოთ. ითამაშონ და მოიგონ ეგ თამაში. კაი აზრია. ვინ მივა? მოდი ჯეირანი და წაგებული წავიდეს. ჯეირანი. ჯეირანი. Yes! Yes! მიდი ეხა წადი. აუ, სთარას ვერ ვნახულობ. აუ, რამდენი ლაიქი გვექნებოდა ახლა? აუ, რა გვეშველება უტელეფონოდ. დღეს და ხო არ მაგარი თამაშები იყო არა და. რამდენი კარგი ადგილია გადასაღებად. საგვაშალა არ დადეგები რა? მოიცა, ერთი იდეა მომაფიქრდა. რა? გენიოსებთან რომ მივიდეთ და რო უთხრათ რომ ის თამაში ითამაშონ. მოიგებენ უეჭველი, ხო? რო ვთხოვოთ სადა გვიჯერებენ? სად? გენიოსი, ისინი კი არ არიან, შენ ხარ. მე გენიოსების მეშინია და შენ რო წახვიდე? კაი. აუ, მეც წამოვალ რა. კარგით რა, უცხო ქვეყანაში ტელეფონებს ვინ გაგვითიშავდა და ისე რატომ გაგვიშვებდნენ სახლში? ხო, ანუ ხუთ დღეში რომ მათ დაგვიბრუნდება ტელეფონები. ისინი მიმსვლელების შემხედვარი კი ვიქნებოდი ხუთი დღე უტელეფონოდ. ხო, მაგრამ რო გვჭირდება? რა ჰაკერები, ვის ატყუებენ? რა ჰაკერები, რის ჰაკერები? ალბათ რაიმე ექსპერიმენტს ატარებენ. ნაღდად ეგ იქნება. აბა რა სიგიზეა, ასე უბრალოდ ადგე და ყველას ტელეფონი გამოურთო. ხო, ეგ სისხლის სამართლის დანაშაულია ეგ. ხო და გამოკეტავენ მაგის გამკეთებელს ციხეში. ის ლოთი ტიპი როა, ხო იცით? ორი გოგო რო დაყვება. რაღაცა უცნაურად გვიგონია. ეგენი ატარებენ ალბათ ჩვენზე ექსპერიმენტს. ზუსტად ვიცი, რომ ანუ ისეთი ტიპის ექსპერიმენტი იქნება, ეხლა როგორ ძლებს ახალი თაობა თურმე ტელეფონების გარეშე, ანუ მაგათ ხო დებილები მგონი მართლა ვიბერებ. იმ ფლობის შემყური არც ტყუიან დიდად. ხო და მოდი ვითამაშოთ და ეგ იქნება რა. ექვსნი რო ვართ, ოთხ ადგილს ვერ ვეყოფით, შანსი არაა. მოკლედ, თუ ვითამაშებთ, მოგვიწევს იმ ფლუების, ჭორიკნების და ბიჭების დამატება. გვიღვის რო საცდელი ვირთხა მგონია თავი. 5 დღე როა, არც უმეცადინოთ? ძალიან ჩემურჩევით გრაფიკს. მე იმათთან მიმსვლელი არ ვარ. რა გინდათ ბავშვებო? ვა, გორილას და მაკაკას შეყვარებულებიც მოსულან. აუ მოიცა რა. აუ ნორმალურად რა. მგონი ვხვდები რაც ხდება. რა? რა და? სელფავიკები არ ჩანან. აჰ, გვიკადრეს. მობრძანებულე. ვაიმე, სამწუხაროდ გიკადრეთ კი. მოკლედ, ვილაპარაკეთ. ყველა მოვილაპარაკეთ. ვა, რა მაგარია, მეც მაგაზე ვარ მოსული. ჩვენც. გინდა გამოვიცნო რისთვის მოხვედი აქ? ამასთან ერთად გინდა ხო შენც თამაში? ვა, შენც? თუ ვითამაშებთ, ჩვენი წესებით ვითამაშებთ, დაგვიჯერებთ? ისე, არ ვითამაშებთ. მოკლედ, გაწყვაობთ. ოფ, დაიწყეს უფროსობა. არ უნდა მოსულიყავით რა. არ გინდათ და? მოიცა, მოიცა. ტელეფონები ხო გინდათ? ხო და დაუჯეროთ რა. კარგი, დაგველოდეთ 30 წუთი, გეგმას შევიმუშავებთ და შემდეგ თქვენც გაგაცნობთ. ბავშვებო, მოდით, ეს რუკაა. ნატა, 30 წუთი გვაქვს, აბა დავიწყეთ. ეს მელია რატოა? აქედან რა უნდა გავიგო? Anne Hathaway-თან ერთი. ეს ულვაშიანი კაცი ვინღაა? ღმერთო, ეს დებილები ნახეთ რა. გამოიცანი გენიოსს? კი, ორი გამოვიცანით, რა უნდა? მარტივია. შლიმანია არქეოლოგი, ტროა ვინც აღმოაჩინა და მაგის სურათთან ახლოს არის ნანგრევები. ანუ ერთი ლოკაციაა. ეგაა რა. პოსეიდონია ეს. ანიმაცია კია, მაგრამ ეგაა. სამკაპა ჯოხი, ანუ ზღვა. რომ მიხუდი? მოკეტე რა ლაწირაკო. აუ, გააჩუმეთ რა ეს ბავშვები. სწორია ეგ ბავშვი. აი მოკეტეთ რა ორი წამი ყველა. რობინ ჰუდია ვა. აუ, გაჩუმდით. მოიცათ, ვინაა რობინ ჰუდი? ეს მელია მულტფილმის რობინ ჰუდია. ტყე რუკასთან ახლოსაა. ტყე მესამე ლოკაციაა. რობინ ჰუდია ეს. წაკითხული მაქვს და სამი ფილმი მაქვს ნანახი. ყოჩაღ ლაწირაკო. თქვენ კიდე აკეტინებდით. აუ, ესენიც გენიოსები არიან რა. ბავშვმა აჯობათ. აი, ჰეთვეისთან თეატრია. რა თეატრი? გითხარით თუ ამბობ. გავიგეთ, რომ ჭკვიანები ხართ. შექსპირის ცოლს ერქვა ენ ჰეთვეი. რაო? ჰეთავეის ენი ჰქვია? მორჩა, ვსო, გადავედით შემდეგ ეტაპზე? ეს ბავშვები ყიდა იყვნენ ოთხად და ჩვენ? ოთხად. ჩვენ სამი ვართ. კარანტინო. ო, თუ არ გვეხმარები ენა მაინც ჩაიგდე. და ვინ გავაყოლოთ მე ოთხად გვაქვს? კარანტინო. მოკეტე რა ფელინი. კარანტინო, გააყოლეთ კაცო. ყოველთვის ვიდეოებს იღებთ და იქედან გავაკვირდებით, ვნახავთ. აა, ხანდახან ჭკუა ეხსნება. ძლივს არ გამოგვადგა რამეში. ეგეც გამოგვევიდა რა. მოიცა, სანამ დავიწყებთ, ჯგუფები ხო სწორად გადავანაწილეთ? ანუ კი, მაგრამ მე და ანასტასია რა დავაშავეთ იმ დებილებთან რო ვართ. რატო უნდა ვიყოთ ცეფავიკებთან, გვერგლებთან და ჭორიკებთან მარტო ჩვენ? კარგი ხო იცი რატომაც? ჩვენში ყველაზე ჭკვიანებიც გვეყვათ. ეგ ერთი. თან ძალიან ადვილი გამოსაცნობი იყო. ტყე და ზღვა. თქვენ მულქვენ მეთ უფრო გაგვიადვილდა. ის ბავშვი რომ არა ჩავიჭრებოდით. ეძახი ეხა მარტივი. რობინ ჰუდის მაქვს წაკითხული, სამი ფილმი აქვს ნანახი. იმ პერიოდის ისტორია მეც ვიცი. მოიცა, და ეს მულფილი რო არ გვაქვს ნანახი? კარგი, დავუძახოთ იმათ. აუ, სელფოვიკები რო არ წამოვიყვანით, ძალიან კარგი გვექნება. ნახე, იქ თმაგაშლილი ქალი ხატია. გიშგავს ეს? აუ, მეშინია. მართლა გიშგავს. საითაც არის მიმართული, იქით უნდა წავიდეთ. ანუ ამ მხარეს, ხო? აუ, რა გაახვიეთ საქმე. ნახე რა მაგარი ნახატებია. კიდე ნახატები. ნახე რა საყვარელი კურდღელია, ძალიან მომწონს. კატა, კურდღელი, ძაღლი, რა გავიგოთ? შლიმანს კატა ყავდა? ძაღლი ეყოლება უეჭველი ამას. ღმერთო, რა დებილია. არ გუსსა, ხო? რაო? ჭკვიანები არიან, ვინმე მაგარი იქნებოდა არ გუსი. ალბათ მაგანაც რამე გათხარა. არა, ოდისევსის ძაღლი იყო, რო დაბრუნდა მარტო მაგანი. აუ, თქვენ ენაზე სადაც ძაღლი ხატია, იმ მიმართულებას უნდა გავყვეთ. მალე გვექნება ჩვენი ტელეფონები. სადაა აბა ნახატები? ცოტა ხანი არ იყოს რა, რითი იმარიაჟებენ მერე ესენი. აი ქუსლი ხატია. ქუსლი? დაგვცინიან? მაგას ეს მაკაკაც გამოიცნობდა. რა? ქუსლით რა უნდა გამომეცნო? წავიდეთ იქით, საითაც ქუსლი არის მიმართული. რატო? რაში გადადეთ, მთავარია სწორად მივდივართ. წვადია ეს? წვადი ლავაში და ეს მესამე რაა? ჯონჯოლი. ვა, ამისგან რაღაც ხეირია. ჯონჯოლი? ჯონჯოლი არ იცი გენიოსო? ჯონჯოლი კი ვიცი, მაგრამ ტროასთან რა შუაშია? ღვინო მაინც ყოფილიყო რა. ვა, გენიოსებო დაგერხათ? რა ჯონჯოლი, რა ტროა, სულ ავიბენი რა. გავიჭეთოთ რამე და დავდგეთ. უბრალოდ რო წავიდეთ. თუ არასწორად წავედით, სულ დავკარგავთ ორიენტაციას. და ვერაფერსაც ვეღარ ვიპოვებთ. ვახ, როგორ ვერ უნდა გამოვიცნო? იძახეთ ეხლა მაკაკა ვინაა მაკაკა. ჯონჯოლი რა სასაცილო სიტყვაა. თან მათე რო იმეორებს ხო საერთოდ. რა გაცინებთ ვაგებთ? რა ვქნათ ახლა? ჯონჯოლი, ჯონჯოლი. გავიგეთ ხო? ჯონჯოლი, ჯოლი, ჯონი, ჯოლი. გვეღოს. ჯოლი. ანჯელინა ჯოლი. ანჯელინას ძმას რა ქვია იცით? ჯონი. მერე რა შუაშია? ჯონჯოლი სასაცილოა. ვოიკი კი აგვარად სინამდვილეში, მაგრამ მაინც ჯონჯოლია. მოიცა? ვა, ნახე ნალი. ეგაა. ეგაა. აუ კიდე ახსნიან ახო. გასაღებია ხო ქვე? კი. ვა, მოვიგეთ? ე, რა მაგარია, PUBG-ს ვითამაშებ. კაი გუნდი ვართ ხო იცი? ძალა ერთობაშია. აბა გენიოსო, რას ვშვებით? დრო არ გვაქვს და რამე გვითხარი. წამო ჯერ ვიაროთ. მიდი გენიოს, აბა რას იძახ? ვა, რა იყო ცელფა ვიკებო საინსტაგრამო მასალა გაგემაზათ? აუ, მიდი რა. ენას კბილი დააჭირე, თორე იმან ანას გადაგაყლაპებ. ოი, ბანანი! მაგის დრო არაა ახლა. ნახეთ, სანაპიროსთან ბუშტია. მგონი რაღაც არის გამობმული, ხო? აუ, გავცურავ რა, მაგარია. დაეგდე მანდ არ დაიხრჩო. ვეშაპი და გორილა. აუ, სად არ მაქვს ტელეფონი? აუ, ვერაფერი გავიგე. წამო კიდე ვიაროთ. ეს მაინც წამოვიღოთ. ეს იტყვის კიდე გენიოსი ვარო. აუ, ხალხო, ნუ მაიმუნობთ. დრო ვაფშე არ გვაქვს და მე ჩემი აიფონი მინდა. აიფონი, რომელიც არ მუშაობს? ე, ეს ვარსკვლავი რა არის? აჰა, ეგეც ჩვენი გენიოსი. რას იძახდი, რამდენი IQ გვაქვს, რამდენი? ამათ მოღონდ ვინმეს დაცინონ და მეტი არაფერი არ უნდათ. აუ, კიდე რამე სიტყვი და ჩაგახრჩოვ ზღვაში რა. მეტი რა საქმე აქვთ ამათ? აუ, კაით ხალხო, რა გჭირთ? მიდი ანასტასია იფიქრე რა შემდეგი. სპანჯბობი ვიპოვე, სპანჯბობი ვიპოვე, სპანჯბობი ვიპოვე, სპანჯბობი ვიპოვე. შვილო, გაჩუმდი რა. გაჩუმდი რა. ეს რა არის? ეგ რა არის? რა არის? აი ეხლა რა იყო? ბიჭო რა არის? იმ უედროს სკვიდვორდი ეხატა, სპანჯბობი და სკვიდვორდი. ყვითელი გუბკა სპანჯბობი ვედროზე ეხატა სკვიდვორდი, ნიჟარა ჰარია ლოკოკინა, ვარსკვლავი პატრიკია, ვეშაპი კიდე მისტერ კრაბსის შვილი პერლი. სპანჯბობი ცხოვრობს ანანასში. გავიქეცით. ანანასი უნდა ავიღო სწრაფად თან. მიდი მალე 10 წამი დარჩა. მიაჭირე დროზე. ამ თეატრში რა მინდა, რომელი კახი კავსაძე მემნახე? რა იცი შენ კახი კავსაძე? აუ, საქმეს მიხედეთ რა. ხო უნდა გაგვაგებინო რომ ჭკვიანები არიან. აუ მოკეტეთ რა. აუ, იმას რა გემრიელად ძინავს. ამ უპატრონომ სხვა ადგილი ვერ ნახა? 1 2 3 ტანობრილია სკამები. ჩუ, არ გააღვიძო. აუ, რა ზრუნველი ხარ? არანაირი მინიშნება რო არაა. გადავჩხრიბე ყველაფერი. არაფერია. აუ, ამას მოაკეტინეთ რა. მიდი და მოაკეტინე მერე, ჩვენ რას გვიყურებ? რა ვქნათ? რა ქენით და დანორმილი სკამების რიცხვები ერთმანეთზე გადაამრავლეთ. აბა, ვინ მოასწრებს? რა და დაამტკიცეთ, რომ გენიოსები ხართ. მოიცა, დანომრილიაო. აუ, ხო. მგონი ეგაა. ანდრია, მე-12 სკამი ნახე. მერე 13 იყოს, თარსია მაინც. მოკეტე რა, მართლა არ დავითარსოთ. როგორ მიხვდი რომ 12 იყო? უხსენი ეხა ამას მე-12 ღამე რა. დროშა სად ვიპოვოთ? აუ. მთოებში ვნახე დროშები. ჩვენი დროშაც იყო და რაღაც ჯვრიანი დროშაც იყო. დანია. ხო. სად ნახე, სად ნახე? მოდით, მოდით. ამ რუსეთის დროშას აქ რა? ე აქ ბავშვები არიან, ნუ იგინები. მარტივია ლუკა. მეც რო შევიგინო შეიძლება? არა, ნუ ლაკუავთ, აიღე დანიის დროშა, მე მგონი. ე, აქ ვიღაცა ქალს არჩევს, ვიღაცა ზანგი. ეს დეზდემონაა და ზანგი კი არა შავკანი არის. აუ, ისევ პროფესორობენ. ამათ კბილი რო არ დაკვრან ისე არ შეიძლება. სად უნდა ვიპოვოთ ოტელიო ან დეზდემონა? მე ვნახე ზანგი. შავკანიანი. ნაღდი ზანგი? შავკანიანიო, იდიოტო. არა, სასადილოში შეეკრობოთ, იქ რა უნდა და ვერ მივხვდი. აუ ხო ის ლაურენს ფიშბორნის მართლაც ზედმეტად იყო. ხო და წავიდეთ სასადილოში, ადით. ე, ეს რა იყო რა წირაკო? კაი, წამოდით. მოდით აქ. არაფერი არა. არაფერი არა, მოიცა, იქნებ რამე ეხადოთ. უკანა. ძლივს წესიერი ადგილი არაა, ვიბანავეთ მაინც. აუ, მე მგონი რა სხვა არაფერი არ დაგვაქვს. თითქოს ზღვაზე კი არა მთაში იყოს. წავიდეთ დროზე. ნუ ბრძანებო. აუ გითხარით ჩვენ ვართ უფროსები, არ გინდა და წადი. არ გინდა წადი, IQ. სულ რატო ჩხუბობთ? მოკედე ბარბი, წავედით. წავედით. აუ, დანაშა, ამასთან გამიშვა. იპოვე რამე? ვერაფერი და მგონი დავიკარგეთ. ვა, გენიოსებს დაეხათ? არ არსებობს. ხო, ჩვენ რა 10 წუთი დარჩა? აუ, მივასება რა ქერანა შენ. მაგ ნაშას ვინმე წრე უხვია. აუ, მე ვასება ეგ მსახიობი ყველაფერი მაქვს ნანახი. მოიცათ. შექსპირი ხომ არაა ცემი მოხსენები? კი, რა იცის ამან შექსპირი? კი, შეყვარებული შექსპირი, მან ოსკარი აიღო. აუ, დებეტია თუ იცა, მაგრამ ე, ხეპრე, ბავშვები ვართ აქ. ოცნებას კაცი არ მოუკლავსო. აუ, ხალხო, გვირგვინი დამეკარგა. დებილო, თავზე გიკეთია ეგ გვირგვინი, რა ტვინი შეჭამა? რა ტვინი შეჭამა? შექსპირი! იულიუს კეისარი არის, შემდეგი მიგიშნება. სად იპოვე ეგ გვირგვინი? მახსოვს, მაგრამ შორსაა. წავიდეთ. წავედით მაშინ. წავედით. აუ, უეჭველი სპეციალურად გაგვიჩარიჩეს იმ იდიოტებმა, აი თორე ტყეში რა გვინდა? აუ, დამკბენე ნახლა, რათან გველების მეშინია. მუ დოვნახ მეგველი იქ წავიდა. ვაიმე მიშველეთ. კაი გოგო, სირცხვილია რა, რა გაღრიალებს? ვინაა შენი გოგო თქვენობით ელაპარაკე შენ პატარა ლაწირაკო. აუ, რას მერჩევ ნენამ დეგენერატებთან რო გამომიშრეს, თან რაღაც საბავშვო მულტფილმიო. ჩემი ჯგუფის პატრონს აქ რა უნდა? აუ, დაიწყეს. ჭკვიანი ვარ. ვაიმე, გველის გვეშინია. და რო გეთამაშა არა? ხო რა, თან ფეხბურთი იწყება. გველი დავინახე მეთქი. რა წაიღე ტვინი შენ ამ გველი გველით, მერე რა? ხო, რას გვიშველის? მულტფილმში ბოროტი ტიპი არ გველი რა. რა თქვი საით წავიდაო? აუ, გველს უნდა გავყვეთ? არა, არ გაყვე და ნიკუშა რომ მოგენატრება წერილი გაუგზავნე ფოსტით. ნუ ხო, ჩაუვა ორ წელში, აბა რა. გეყოთ ახლა წავედით გველის მხარეს. შენ ნუ უფროსობ გოგო. შენ თუ არ გინდა დარჩი. ეს რაღაა? რაღა ძგველი არაა და იყოს რაც არის რა. აუ ნახეთ რა საყვარელი კურდღელია. ვაიმე, სელფი ხომ არ გინდა? წარმოიდგინე რამდენ ლაიქს ააგროვებ. მერე ისინი ჩვენ დაგვიძახებენ ბავშვებს. წავედით რა მინიშევი. ვაფშე არ ხარ. წავედით, ჰა? სად მიდიხარ? რა იცი რომ სწორი გზაა? რო კითხო გენიოსია რა, კურდღლის მხარეს უნდა წავიდეთ. მულტიკია შე გოიმო, სად გინახავს მულტიკში ბერი? არა! რომელ ხუთში კურდღელი? კი, ბერია ნამდვილად ყოჩაღ ნიკოლოზ. ამათზე მეტი ტვინი კი გაქვს. აუ, ტიპები ნახე რა, ტყეში ნაგავი დატოვეს. აუ ბიჭო რა უქეიფია ტიპებს. აუ რა ნაგავი და ქეიფი აგიტყდათ, გავაგრძელოთ გზა რა. ყოჩაღ ინსტაგრამა. ინსტაგრამას განახებ ეხლა? ნიკუშას რო წვეთს ბევრს ელაპარაკებ. გეყოთ რა. აუ ისე რამდენი ხანია მინიშნება არ გვინახავს. აი ეს ნაქეიფარია მინიშნება, ამას უნდა გავყვეთ. მოიცა, რატო? დალევა მოუნდა გენიოს, იქნებ ღვინოც მიშოვო, არ გინდა? ანუ ტყეში სულ ქეიფობდნენ, ყაჩაღები იყვნენ რა. იქეიფეს, მოიხინეს, ეს ნაგავი დატოვეს და ვერ მივხვდი რატო დატოვეს, მაგრამ ეს მინიშნებაა ნაღდად ვიცი. აუ ხო რა, მარტივია. აუ დრო შევიწვევით. გენიოს გვიშველე რამე. გენიოსი კი არა ის რა. აუ კაით რა თქვენ კიდე. ნუ დარდობთ, მოვასწრებთ. ვიპოვე, სურათები ვიპოვე. ხეებზე სამი სურათია, ინგლისის საფეხბურთო გუნდების ლოგოები, ლიდსი, ნოტინგემი და ლივერპული. ვაიმე, გენიოსა ვერ ხვდება. ფეხბურთის გუნდის ლოგოებია, ოღონდ რომელი აზრზე არ ვარ. მარცხნივ მივდივართ. რატო გენიოსო ლივერპული ძალიან მაგარია. მაგათ ის მეკარე ყავთ ქართველი როა მაღალი და ძალიან სიმპათიური. აუ რა ბიჭია? ნიკუშასაც ჯობია? ნიკუშას ვინ აჯობებს? ნოტინგემის შერიფი იყო რობინ ჰუდის მთავარი მტერი. იარეთ რა. შენა ძველი თუ კაია? გოგო ვარ, შე ერთუჯრედიანო იდიოტო. აბა თანასწორობაო, შენ არ გაიძახდი ამას? ჰა, ძველი, დრო გადის. ის არის რა გვინდა? გასაღები ეკიდება. და აი შენ რა იცი? ვაიმე ღმერთო, ასეთი დებილი როგორ შექმენი? ოე, აძველით დროზე. ეგაა, გასაღები, ოე, მოვიგეთ აბა რა. დააჭირე დროზე მაგას აღებს, თორე დრო გავა. აი ამაზე იდო. ე, გორინა, აჭირე დროზე. დროზე! გამოვიყენოთ რამე თუ აქ მაგდენი ძალა? რა არის ეს? მე რა ვიცი. რა წერია? სიზმარიო. სიზმარი? ის კაცი ხედავს სიზმარს. მომსინავ. ვინ კაცი? აუ, თქვენ ხო ტვინი შეჭამეთ რა ამ ბომჟით. რა ბომჟი? ვაიმე, ის კაცი თეატრში რო ეძინა. აუ, დებილები ვართ რა. ძლივს აღიარა. გავიქეცით. სად? ისევ იმ თეატრში. იმ კაცს აქვს გასაღები. გავიქცეთ. წავედით. წავედით. ე, ვაჟკაც, გაიღვიძე. გაიღვიძე, ბიჭო. კაი, მოიცა, ვნახავ ერთი წამი, იქნებ აქ ქონდეს სადმე გასაღები. მოიცა? ნახე, რაღაც ვნახე. მოიცა. მოიცა რაღაცა. არ ვიცი, ერთი წამი. ეგა, ვიტოვე. რას დავაჭირო? რა? აქ რაღა უნდა გავაკეთოთ? ეგ წამი. რა არის? რა ხდება? გასაღები მოიტანეთ და აქ შევუჯეთ. გინდათ? მოკლედ, ჯგუფების ლიდერები აქ ვართ. არ დავიწყოთ? ჯეირანი მოვიგეთ რა ლიდერები. მერე რა, მე მოწონს ლიდერობა. მეც ხო იცი? ჩაირთო. ჩაირთო. ეს რა არის? კიდევ ახალი ამოცანებია. ეხა რაღა ხდება? ეგ რა სურათებია? თან რამდენი? აუ, კარგი რა, ისევ რებუსებია. აუ რა ქენით? არ ჩაირთო? კი, აი ხუთ წუთში ჩავრთავთ. კეთილი. რატო ატყუებ? ახლა მაგათ რომ ვუთხრათ. ყველა შემოვარდება, არავინ არაფერს არ დაგვაცდის, ისეთი ხმაური იქნება. შეხედე, 20 წუთი დრო გვაქვს. არ ჯობია რომ ჩვენით მოვიფიქროთ? ნეტავ ჩემი გუნდი იყოს ახლა აქ. მაგათ რო უთხრა და შემოვიდნენ მარტო. ეგ რა პონტია, მერე სხვებს გაუტყდებათ. ყველას უნდა ვუთხრათ თუ ეტყვით. კარგით, ერთად დაწყდა. რა ხდება? ესენი რა გვაკლდნენ? ესენი რაღა? აჯა ვის თო? რაო? რაღაც ვნახეო ამბობს. რა ნახე? ეს მე და ლაზარე ვნახეთ. პატარა საყვარელი ბატკანი. აი ეს ქუდი მე ვნახე. ყველას ქუდი გონია, მაგრამ სინამდვილეში სპილომ გველი დაათოხლავა. ქუდია, რა გველმა დაათოხლავა? რა გეჩვენებათ? გველია მეთქი. პატარა ბიჭი, პლანეტაზე რო ცხოვრობთ, მარტივშია ეს ფოტოები. ორი წამი მოკეტეთ ბაჭაჭანებო. რაო რა ფოტოებიაო? გააგრძელე რა გეხვეწები შენ. უნდა გავაგრძელოთ. ყოჩაღ ბავშვებო, ვიპოვეთ პაროლი. რა პაროლი დეიდა? დეიდას გაჩვენებ, შენ ლაწირაკო. თეკლას ხელა არა. პაროლი უკვე ჩვენ. ისე სად არის ჩვენი და? ახლა კი გახსნავ ცადოთ. პაროლი არის პატარა უფლისწული. რატო ვითომ? ეგ არის ჩაირთო. ეგაა ტელეფონებიც არის. ეგ არის ჩაირთო ინტერნეტი, ტელეფონები გვექნება. აუ რა მინდოდა რა რას ვლაპარაკობდი? მომძვრალიყო ეს ენა. რა უქნეს ეგეთი ჩემს ბავშვს? ექსპერიმენტი დამთავრდა და ტელეფონს არ გთხოვს. ჩემები კიდევ აღარ მაბრაზებენ. ნატალია, სნიკერსები სად და მალე ხომ გახსოვს? მე სნიკერსი მინდა. მე ბაუნტი მინდა. კი მახსოვს, ნინიმაც იცოდა. ნინიმ არ დაგვასწროს. მოდი გავიქცე. ჩემი შოკოლადი. ტელეფონებში აღარ არის. რომ მივდივარ, აღარ მომდევენ. ო, ესე არ მომწონს რა. ო, ასე არ ვთამაშობ რა. მე გვერდით რო უჯრები აღარ მაგდებენ. ბავშვებო, მოვიფიქრე, სკოლა რო დაიწყება და ამ კადრებს დავამონტაჟებ და YouTube-ზე ავტვირთავ და გაგიჟდებიან. ისევ გამოგვეკიდებიან? მეც მომწონდა რო ბრაზობდნენ. აუ, მაგარია, გამოკიდება კაია. მე რო დიდად არ მომდევდნენ. მაგას რო ნახავენ, უფრო მაგრე გამოგვეკიდებიან. აუ, რა მაგრად გავერთეთ. მაგარი რამე იყო. გამოცემებშიც დავეხმარე მე. მე ტყეში ფეხბურთის ლოგოების სახელები ჩამოვთვალე. მე რო არა ვერ გავიდოდნენ. ნანგრევებიც მაგარი იყო, ვიღაც ჰომეროსი ყოფილა, უნდა წავიკითხო. აუ მე ჯონჯოლიზე მაგრა ვიკაიფე. აუ რა მაგრა შეგვიძლია ტელეფონების გარეშე ცხოვრება, არა? ისე ხო. თან ჩვენც აღარ ვჩხუბობთ. აუ დიდები აღნიშნავენ და მოდი ჩვენც მივეპაროთ რა, მაგათთან მაგრა ვერთობით. მოდით რა. აუ წამოთ რა, მაგრა გაასწორებს. სად იშოვენ? რა ძვირია? რა მაგარია? მოდი რა რეალურად ვითამაშოთ, ეს ტელეფონები მოსაწყენია. აუ გუშინ რა კარგად გავერთეთ? ხო. წამო ნატიმები დავცხელოთ. აბა სეულო, ნაბიჯი არ. მგონი ტელეფონები ჩაირთო. მეც ვნახე ჩაირთო. აუ რაც ვითამაშეთ ეგ არ ჯობდა? აბა ტელეფონების გარეშეც კაი იყო. რა გჭირს თეკლა? ტვინი ხო არ გადაგინერგეს ნანგრევებში? აუ კაი რა, ძალიან მაგარი იყო, იმენა ძალიან მაგრა გავერთე. მაგას არ გიკითხები როგორ გაერთე. ტელეფონი ხო ჩაირთო და რატო არ გიჭირავს ან საერთოდ სად არის? ხო, თან ესე რო გხედა, ვერ გწნობ. აუ კაი რა, მე ძალიან მაგრა გავერთე და თან რაღაც თამაშებით მეც მოვიფიქრე და მეც წავალ და ვითამაშოთ. ამას ნაღზით მზერდა არტყა. მაიცა, შენ ჩვენ უნდა გვეთამაშო? ხო, თქვენ უნდა გითამაშოთ. შენ კიდე რა მზერდა მარტყა. კაი რა. აბა ქეთი რას რა. რას და? საბოლოოდ ბავშვები ტელეფონებს ვერ დაიბრუნებენ, ერთმანეთს ეჩხუბებიან და ისეთ დღეში დააყენებენ სასტუმროს, რომ ექსპერიმენტიც ჩაიშლება. დაიწყე. პროფესორო. ბავშვები დაიბრუნებენ ტელეფონს და იგივე გაგრძელდება. სიყვარული დაფრინავს, სიყვარული არ დადის. კიდევ მქვრალია ეს უბედური. პროფესორო, რატომ არ გააგდებთ? ბოლო შანსი აქვს. თქვენ გინდათ რომ ექსპერიმენტი ჩავარდეს და იმას მოსწონს. ნუ ბოლომდე დარწმუნებული ვარ რომ გაიგო რა არის მისი აზრი, მაგრამ ბავშვები სხვადასხვა ტიპებად არიან დაყოფილები რა. პატარებზე დაკვირვება საერთოდ მეძარება რა. ისინი მარტივები არიან. აი 2 საათის მერე, 2 საათი ტელეფონი არ ქონდეთ, ჩვეულებრივად იცხოვრებენ რა. რას ვამბობდი? აი ხო, მოკლედ, ცოტა დიდები საინტერესოები არიან. საინტერესო ჯგუფებია რა. ერთმანეთს ეგრე ეძახიან, ჭორაობაო, სელფიო თუ სთორი. კიდე გენიოსი და კიდე ვიღაც დაყ. ხუი, ბოდიში ბატონო პროფესორო. ბიჭები არიან ვიღაცეები, მაგათ გორილაო, მაკაკა თუ აი სკუნსი. საქმეზე ილაპარაკე. მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო ექსპერიმენტისას, ყველანი დაახლოვდებიან, ტელეფონებს რო დაიბრუნებენ, არც კი მიაქცევენ ყურადღებას. ერთად იქნებიან სულ, ვიღაცეები ჩაბრატდებიან, ვიღაცეები შეყვარებულები გაეზრობიან, მაგრამ დაახლოვდებიან რა. სულ დაიკიდებენ ამ ტელეფონებს იტოვში. მოკლედ, ამოიღებენ, მაგრამ იტოვში დაამტკიცებს ეს ექსპერიმენტი, რომ ეს თაობა ვაფშე არაა ცუდი. თუ კაი პირობებს შეუქმნით. ადამიანები არიან რა, სულ ყლევ, უი ბოდიში. ფეხებზე კიდიათ რა ტელეფონები.